საერთაშორისო სავალუტო ფონდი ევროპაში ინფლაციის მნიშვნელოვან ზრდას ელოდება. Ამის შესახებ ბრიუსელში გამართულ მედია კონფერენციაზე ფონდის ევროპული დეპარტამენტის დირექტორმა ალფერდ კრამერმა თავის გამხსნელ სიტყვაში თქვა: მისი თქმით, ისრაელისა და პალესტინის კონფლიქტმა ენერგომატარებლების ფასებზე გავლენა უკვე იქონია, რაც თავის მხრივ ევროპაში ინფლაციაზეც უარყოფითად დაისახება. კრამერმა სიტყვით გამოსვლისას აღნიშნა ისიც, რომ კონფლიქტის თავდაპირველი გავლენა ნავთობის ფასებზე ამ ეტაპისთვის სრულად შეცვლილია. ბუნებრივი აირი ამ დროისთვის 10%-ით გაძვირებულია, ხოლო სამომავლო გავლენები სრულად აღმოსავლეთის კონფლიქტის ხანგრძლივობასა და ინტენსივობაზე იქნება დამოკიდებული. აღსანიშნავია, რომ 7 ნოემბერს, როცა სავალუტო ფონდის დირექტორი სიტყვით გამოდიოდა, ბარელი ბრენტის ფასი 3.5%-ით დაეცა და ბარელზე $82 შეადგინა, ხოლო ამერიკული ნავთობის საფასური 3.17%-ით შემცირდა და ბარელზე $78 იყო. კრამერის ცნობით, ევროპის კონტინენტმა COVID-19-ის პანდემიისა და რუსეთ-უკრაინის ომის შედეგად მიყენებულ ენერგეტიკულ შოკსაც გაუძლო. შესაბამისად, ინფლაციის ზრდა წელს ეტაპობრივად ნელდება, რაც ნაწილობრივ ცენტრალური ბანკების მიერ საპროცენტო განაკვეთების ზრდითაა განპირობებული. მათ ეს გადაწყვეტილება ენერგეტიკისა და სურსათის ფასების ზრდის გამო მიიღეს. შესაბამისად, ინფლაციის ფრონტზე ამ ეტაპზე წარმატებები ფიქსირდება. შესაბამისად, მოსალოდნელია, რომ ევროპის უმეტესი ნაწილი რეცესიაში არ მოხვდება. თუმცა მან ასევე ისაუბრა ეკონომიკის ზრდის შემოფერხებულ ფაქტორებზე, სადაც ერთ-ერთ მნიშვნელოვან ადგილს სამუშაო ძალის ხანდაზმულობა და დაბალი პროდუქტიულობა იკავებს. საერთო ჯამში სავალუტო ფონდის მიერ 8 ნოემბერს გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით, ინფლაცია ეტაპობრივად იკლებს და მოსალოდნელია, რომ 2023 წელს ინფლაცია გასული წლის 2.7%-დან 1.3%-ამდე შემცირდება, რის შედეგადაც მოწინავე ეკონომიკის მქონე ევროპულ ქვეყნებში სერვისებზე ორიენტირებული ეკონომიკა უფრო სწრაფად აღდგება, ვიდრე მრეწველობის სექტორები. მიუხედავად არსებული გაუმჯობესებებისა, მასშტაბი ქვეყნების მიხედვით განსხვავდება. კერძოდ, ეს დამოკიდებულია ენერგოტევადი დარგების სიჭარბეზე, მომსახურების სექტორის განვითარებაზე და აღმოსავლეთის ქვეყნებთან სავაჭრო ურთიერთობების ინტენსივობაზე. ისრაელისა და პალესტინის კონფლიქტი მნიშვნელოვან გავლენას ახდენს რეგიონის კონკრეტულ ქვეყნებზე, თუმცა ზოგიერთი მათგანი ამ მდგომარეობიდან ეკონომიკის გაუარესების გარეშე თავის დაღწევას ახერხებს.